საზოგადოებრივი კოლეჯის ელიტი ხელმძღვანელობამ კურსდამთავრებულებს დღეს დიპლომები და სერტიფიკატები საზეიმო ვითარებაში გადასცა. 120-მდე მსმენელმა კვალიფიკაცია 5 მიმართულებით აიმაღლა. როგორც კოლეჯის ხელმძღვანელი აცხადებს, მათი სასწავლებელი კურსდამთავრებულთა დასაქმებაზეა ორიენტირებული, ღონისძიებას ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი კობან არჩემაშვილი დაესწრო. პროგრამები იყო მთლიანად აგებული პრაქტიკულ მოთხოვნებზე, ის რომ დეპუტატებიც დაესწრებიან ამ ცერემონიალს და ყველა ანუ რაღაც ისეთი გლობალური და მასშტაბური ხასიათი ეძლევა, თუნდაც იმისთვის გვინდა რომ მათ დაინახონ რომ პროფესიული განათლება ეს არ არის რაღაცა გასართობი, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია და განათლების კომიტეტის წარმომადგენელი დეპუტატი რომ მოვა უბრალოდ იმის რომ დიპლომის გადაცემას დაესწროს, ის უკვე იმას ნიშნავს ქვე ტექსტით და მესიჯით რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია პროფესიული განათლება. ჩვენი სასიცოცხლო ინტერესი არის პროფესიული განათლების სრულყოფა და მისი განვითარება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული ნაკლებობა ისეთ ძალიან ბევრ მოთხოვნად სპეციალობაში და ძალიან დასაფასებელია ყველა ასეთი დაწესებულების მცდელობა. იმიტომ რომ მე პირადად მემაჩნია რომ დღეს თუ სადმე გვაქვს ძალიან სერიოზული ჩავარდნა, ეს არის სწორედ პროფესიული განათლების კუთხით და ამ თვალსაზრისით ჩვენ თავის მხრივ ვეცდებით რომ ეს საკანონმდებლო დონეზე იქნას მაქსიმალურად რეგულირებული. საზოგადოებრივ კოლეჯში ელიტი მსმენელები მათთვის სასურველ პროფესიას კვალიფიციური სპეციალისტების დახმარებით ეუფლებიან. დამთავრებული მაქვს ინსტიტუტი, მაგრამ გადამზადება მოხდა და სამსახურთან დაკავშირებით ასევე მომთხოვეს რომ ის ცოდნა მეღმავებია. სერტიფიკატი ავიღე დღეს და მე მარტივად შევძლებ რომ დავიწყო სამსახური. არის ერთ-ერთი და საკმაოდ პრაქტიკული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი კოლეჯი. იმიტომ რომ ჩვენი კურსდამთავრებულები საკმაოდ უკვე ბევრი დასაქმებულები არიან ისე წამყვან კლინიკებში, როგორიც არის ევექსის ქსელის კლინიკები. კოლეჯში სწავლის მსურველთათვის ახალი მიმართულება გაიხსნა. საჯარო სკოლის მოსწავლეები შრომით უნარებს დაეუფლებიან.